მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიღებთ ვალჰეიმის მეორე ნაწილს, ისევ აქედან ვაგრძელებთ, სადაც გავჩერდით. დავამარცხეთ პირველი ბოსი. საბასთან ერთად ვართ ისევ. მოგესალმებით, მოგესალმებით. ესე იგი, დღეს ჩვენ დავამარცხებთ მეორე ბოსს და ავაშენებთ სახლს. ხო, შეიძლება ცოტა დაგვიანდეს ეს ეპიზოდი, იმიტომ რომ ეს ორივე საქმე დიდ დროს მოითხოვს. მაგრამ საერთო ჯამში ერთ ეპიზოდში ჩავტერთ. ხო და ასე მოგვიწევს მაინინგი. რა თქმა უნდა. დავალაიქოთ მეგობრებო ვიდეო. მოდი. წავედით ახლა. განვაგრძობთ გზა. ეს საშვება, მაგას ორ წამში მივყავს. აუ, ის ცეცხლიანი ისრები აღარ გვაქვს. არა, მე მაქვს. ამ ცეცხლიანი ისრები. 25 ცალი ცეცხლიანი ისრა მაქვს. 25? ამას რატო ვერ სახლისკენ გავიაროთ. აი, რა მოდი რა პორტალს დავდგა. დადგი რა, რო იწევს ის. რო მერე სახლი რომ ბოსიდან აქ არ ვირბინათ ხოლმე, ის თავი ჩამოკიდოთ. სად არის პორტალი? აუ. ვერ დგა? უ? აი, მოიცა. ესე. ესე იგი, შევიდე. პორტალი, უბრალოდ იქ ვერ დგავდით და ცოტა დავიბენი მეთქი რატო ვერა. წავედით. ჩვენი პორტალიც დაიდგა. აცი აღარ მოგვიწევს ესე. ვიდეოში ძალიან ცუდი ხმა იყო, საკმაოდ გვიან შევამჩნიეთ და მერე ვიდეო თავიდან აღარ გადავიღეთ, იმიტომ რომ სულ გვიწევდა თავიდან დაწყება, საერთოდ ყველაფრის. ხო და გამოვასწორეთ ამ ეპიზოდში. ბიჭო, საწოლ სახლში ჭირდება ცეცხლიო და რატო ვერ? აა, ის დავამატოთ, თორე ვერ დავიძინებთ. დაამტკიცე. აი, всё, всё. თანამ ჩვენ ვიძინებთ, დაალაიქეთ ხან, ხო, ვიდეო? რა თქმა უნდა. სიზმარიც, ვაიმე. ჩვენ ერთად ისა 16 ლაიქი პირველი ვიდეოსთვის ძალიან ისეთია. არა, მალე ავდექით. აა, გამთენია. აუ, პორტალი რა ლამაზია შეხე. აბა. მოდი დღეს ის რა გავაკეთოთ? დღეს სახლს მაინც ვერ ავაშენებთ, იმიტომ რომ არა გვაქვს ნორმალურად. თან შავ მეორე ბოსი დავამარცხოთ და მერე სადმე მდინარეზე ძალიან ლამაზი სახლი ავაშენოთ რა. არა, მოდი ხა იცი რა ვქნათ, მაშინ ეს ყველაფერი მოვკრიფოთ, რაც გვჭირდება. და წავიდეთ შავ ტყეში, სადაც ვიყავით. ხო. იმიტომ რომ იქ უნდა იყოს მეორე ბოსი. პორტალი უნდა წავიღოთ აუცილებლად. და ერთ არ მოტეხო. პორტალში შევედი შემთხვევით. აა, ვახ, კიდე გაიმითხარე. აჰა. ავიყვანოთ რა საყვარლები გვაქვს რა. ეს всё, ავიღე. დედა ფუტკარი ავიღე. აი, ეხა წავიდეთ. შავი ტყე სადაც ვიყავით მაგეთ. და კაკრას შევუღრმავდებით მაგ ადგილებს. ისეთ მიტოვებულ ადგილებში უნდა იყოს ეგ. დავბრუნდით მეგობრებო. აი, აი! დაბრუნდი, ვიბავე? ძალიან გაგვიმარტა. ეხა მართლა ისე გამოჩნდა თითქოს ეს ადგილი წინასწარ ვნახეთ ვიდეოში, მაგრამ არა, არა. ნახე რამდენი დამცველი ყავს. უი, ვაიმე რამდენია. მოიცა HP აიმატოს, HP აიმატოს. HP კი არა დაიბანს რა ქვია. ი ლურჯ გრინუდის თვალი ვიპოვეთ რა, ცისფერი ისა, ლურჯი რატო ბჭყილობს? არა, არა, ე ქვეყანა გვაქვს. აი აუ, რა შორს. ნახე, ესეთ ქვას თუ იპოვი, არასოდეს არ გავმაზოთ. ეს არის ადგილმდებარეობა იმის ბოსის. ვინ ის? კაი, აუ, ბიჭო, ის დაგვავიწყდა. წერა ქვი არ გავუკეთებია. მოიცადე. წერა აუ. მე დავები მაგის გამო მოვკალით პირველი ბოსი. გაიღე. გააკეთე. კრიშ არ გვაქვს ხო? მე არავის. ნო. აი. ჩვენ აქ რა გვინდა? აუ. ხე. არასაკმარისი პირობები, ხო? ბებია შენ ისა, აჰა. აი, რა მჭირდება? არა მჭირდება. მოიცა. ინვენტარი სავსეა. დიდი მადლობა. მ. მოდი ახლა ის აღარ მჭირდება. არ გვინდა. ამის გადმომტანა აქ. ე რა ქვია? დანა შენ დაგდე? დანა, არა. ეს რა არის? ეს რა არის? რა? შტაფილოს თესლი. შტაფილოს თესლი, აიღე, მე დავთესლე. აუ, ჩვენ რა კაი რამე ვიპოვეთ ეხა. ღორებს მოვაშინაურე. თუ ამ თამაშში ღორები არ არის. აა რაც არის მოვიდით ანუ გარეული კი მაგრამ ის არა. აი ლამაზ. რას ფიქრობ, სად გავუშვით ბაზა აი წყალზე? ბაზა? ბაზას იქით ვიფიქროთ რა, იქით რო წავალთ. რავი, ზოგადად ბევრ ადგილზე აკეთებენ ხოლმე. ნეტა ტროლი შეგვხვდეს ე. აუ. აი, კაი იმას გავაკეთებთ ბრონზს. და ვინ არის კაცო რო დამსდევს? ვერ მოვიშორე აი, მივიდეთ ეხა. ძლებს. და იმას ვქნათ. გავაგრძელოთ იქიდან. აუ რა ბიჭო ეს რა ლამაზი აქ გამოვედი რა. ო. თან მაღალ გრაფიკებზე მაქვს მე რა ძალიან ლამაზია. აუ. ხა ბიჭო. ბაბა დიდ დროს აიღე და თოხნი. აიღე და თოხნი. აბა. თოხნი დრო სად არის? რა იმუშავო ჯო. ეგრეს ეგრე. ჩვენი პირველი რა ქვია ამას? ვაფშე, აჰა. საბა ნახე? ო. ოკეი, ე. ნავი. ბიჭ კიდე გაქვს. ნავი არა, ნავი, შავი მარგალიტი. აუ, რა ლამაზია ბიჭო. დავაი. ვახ, ტანკს გავხსნით სხვა ქვეყნებში. რა ჩქარა მივდივართ. აი ვახსენე და ვიპოვეთ კიდევ კუნძული. ესენი მოვტეხოთ, რაც შეიძლება ბევრი. სად არის? მალე, მალე, მალე. არა, არა. ოი, ოი, ოი. დავდგით, მეგობრებო, დავდგით ფეხი ახალ კუნძულზე, სადაც ძალიან ბევრი რამე გადაგხვდება, იმიტომ რომ ჯერ აი ეს უკვე ესეც უკვე ძალიან ლამაზი ადგილი არის. აგე. ვა, ნახე ის გავჩნდეთ სოფელი. მე ოპა, სოფელთან ჩვენ შეგვიძლია ცოტა ხანი დავისვენოთ. თუ არ გაგვიბრაზდებიან. ისე რას ფიქრობ, სოფელში ჯობია? აი ეს ავაშენოთ სახლი. წყობის ცალკე ის დავდგათ. შეიძლება. ესე რომ ანუ სოფელი მოვხოდოთ რა, სოფელი ხო? და სოფელი მოვხოდოთ თავიდან. რაღაც პატარა საწყობი გავაკეთოთ, ლამაზი რაღაც სახლები გავაკეთოთ სხვა. მოდი აქ. აი ეს რაღაცას აწყობს. ვაიმე, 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 ვაიმე. ვაიმე. მოდი ბიჭო, ცეცხლოვანი მას ვესვრი და არაფერი არ აკეთებ. ბიჭო. დავბრუნდით მეგობრებო, პატარა ტექნიკური ხარვეზი იყო, რა არის? დიახ, დიახ. იქ რაღაცა დავუქვე. ტექნიკური ხარვეზი იყო, გაგვეჩა ვიდეო, მაგრამ გამოვასწორეთ და ბევრი რაც არაფერი არ გვიქნა უბრალოდ. სპილენძი ვიპოვეთ აი ამ ნაწილზე. და ეხლა ამ სპილენძს წავიღებთ, დავამუშავებთ და გავიკეთებთ ახალ არმორს. ო ბიჭო, ის როგორ გავასწორო ხო არ იცი? რა ქვია? რა? ღობე ერთადმა რომ მინდა, ან პატარაზეა რა ჩაწეული, ანუ ძალიან პატარად ეჭმება. აა, უბრალოდ გვერდზე ცოტა მაღლა მიუდგავ და. დაიდება. ქ-საც შეგიძლია დააჭკმარო ცოტა სხვა. აი всё, გას დავაჭირე. არა, არასაკმარისი პირობებიო აწერსა. აა, იმას ხო არ გიწერს? შეიძლება ის არ ყოფნის, რა ქვია. Crafting table, მაგრამ ვერ ყოფა. ნახე, კი, ყოფნის. აქ ახლა ცოტა ისე. აუ, აი მე მაქვს, ნახე. დადგი? სწორად დადგი ოღონდ. ო ესენი ვის შემთხვევით ვიკვირ დავდგე, არ დავკვირვებდი და უნდა მოვტეხო ესენი ყველა. აა, მას და მე როგორ დავდგა? აუ, მეც ვეღარ. კაი, არ გინდა, ესენი გავაკეთო ჯერ. ოპა, როგორ გაგვექცა კიდე ბევრი რამე. ძალიან კაი. აბა მე არასაკმარისი საკმაოდ კაი ნადავლი გვაქვს, ბევრი რამე გავაკეთეთ. აქ პატარა ღობეც გავაკეთეთ. და ბევრად მაგარ რაღაცებს ვაკეთებთ. აი კიდე რაღაცები ნახე. ვახ. რა იჭმა? აი ცხრა ქვა აიღე. ეს რა არის? სახლნავი? სახლნავი გვაქვს. კიდე ბრინჯაოს საბჯარი, ეს მინდა. ესეც მოგეცი. ჩავანაცვლებთ ბევრ რამეს ეხლა. სული აქ იყოს, ესენი აღარ გვჭირდება არაფარად. ესეც ჩავიცვათ. ესენიც და ისინიც გვაქვს. მოვედით მეგობრებო, ვაიმე არ გადახდე. აქ პატარა სიმაღლეზეც რო ვარდები, ეგრევე გაკალდება. ვიდეოს ყველაზე საინტერესო მომენტი იწყება აქ, ბოსის მოკლედ. იმ ის რო ესეც მეორე ბოსი. ხო. ჭამე პირველ რიგში. ნაჭამე. რაში ბოსია? ვაფშე ყველაფერი მაქვს. ეგ არის ყველაზე უყურე რა გიჟია. აუ აი იმას დავდებ დღეს იმაზე. მთავარ ფოტოზე. აი, მეც. დავждეთ. ალბათ. კაი. წავიდა. ვახ, ვახ, ვახ. აქეთ არის, აი, ჩემსკენ. მოდი. ყველაზე კაი მომენტი. უხუცესი. ძალიან ძლიერი ზომბი იქნება ეს წესიც? მაგრამ ძალიან ძლიერიც არაა. ანუ ნახე, რაღაცებს უნდა მოვეფაროთ, იმიტომ რომ რაღაცებს გვესვრის მგონი ეს. აი ამას ვგულისხმობდი? არა, რაღაც შავ რაღაცას გვესვრის. ეს რო არის ბიჭო? მწვანე რატოა? ვაიმე. რაღაც ამოვიდა ძმა. ერთ წუთი ძმა. ვაიმე, ვაიმე, დაგვერხა, დაგვერხა. დაგვერხა. მოდის. ეს ცოტა ძლიერი ჩანს. მაგრამ სხვა შორის არა, არა. ძლიერი არა, აი შენ იცი რას გინდა ბიჭო. ვაიმე. ბიჭო, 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 ვაიმე რამდენი დამაყო. აა რატო გიждები? თავს რო გავარტყა უფრო მეტი საკლებს? კი, ბევრად. აუ ერთ ამიცი, აუ, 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 აუ. ძალიან მაკრის, ძალიან მაკრის. 34 მაქვს. აუ, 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 დამერხა, დამერხა. მოიფარე რამეს. მოიცა, მოვიფარე, ხო, ცოტა გავიქეცი. რამე შევჭამე, რამე შევჭამე. ეგ არის, ეგ იმარტება თავი. ვაიმე დედა. დათვი და აუ, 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 აუ. ჩვენ ძალიან დაგვერხა ეხა ძმა. ვიცი. აუ მესვრის. აკლებს ეიჯს. აუ, ცალკე ეს ისა გრეი რას ის მონსტრები რო სანამ ცოცხალი ვარ. აქ ვერავინ ვაიმე დედაკაცი. ეს ბიჭო, აუ. დაგვერხა. ნუ მე დამერხა შენ რა. ეს კაი არის იმ პონტში დათვი. ვაიმე რამდენ დათვი კაია, იმიტომ რომ იმას ვიზამთ. ტყავს ავიღებთ. ვერ მირთ ყავსე? მე ორად დავეცი. ვიცი, თავიდან წარმომახვი. ვაიმე ვა. ვაი. დამერხა გავიჭედი. რა შვები? ხო ხარ ჯანზე? მე თავიდან მოკვდი. მოკვდი? ხო. ვაიმე ნეტა ნახო რა ხდება აქ. ყველაფერი მე. ვაიმე ბიჭო. აუ ძმა. აუ რა მოვა, აი წყალ ეს რა არის ძმა? ვერ დავამაცხებ. დათვი. დათვი. დათვის კურსი. ეს რა არის? მანდ ხარ? ხო, აქ ვაიმე. ყველა მე მომთევს. აი, გაიტყვე, მოკლა. ე, სიცოცხლეს იმატებს. ამას ბიჭო იცი რაზე. მე თავი რა გქონია კაცი რა. აუ, ვერ მემატება სტამინა. აუ, ჩავს, ბაზა. ცოტა ხანი ესე გვერდი გვერდი კი არა და შორ-შორს ვიდგეთ. რომ უშენ რაღა გინდა შეუპატრო. ნუ ახი მოდი. დაიმალე. ოუ. შელო. ხვა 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 ხვა. დავიდე თითქმის ვერ ჩავიდე. ძალიან ცოტა რჩა. ნუ ხეები დავარა. ნუ რატო ავად? მაგრამ ის არის ნახე რომ ხო აღარ მაქვს იმენა. ბიჭო, იცი რა არ ვცუდი? ძალიან დიდ აჩენს რა ბომბას. კლავს, კლავს. ერთი ორი ხა. მიდი, ბოლო. ვაიმე ავაცილე. ესე ჩემ პატარა ვარ. რა ვაიმე არ მოკვდა. მოკვდი. მოკვდი. მოკვდი? მოკვდი, ბოლო წუთს. ვეღარ ვეშლი. ვეღარ ვეშლი? ერთ-ერთი. აჰა, მოკვდა. ეგ არის აბა რა. მოკვდა. ოხუცესი დამარცხებული. მონდ აი ეს აბა გამიჭირა მე სიცოცხლე. ამანო, სპოტაკა ვაიმე. რა ხდება? ეგ არის. მოვკალით. დამელოდე ერთად წავიდით. ჰმ? მოვდივარ, მოვდივარ. გელოდები მანამდე ამ ნაძირალას მოკლავ. სხვათა შორის. ეგეც. ვახ, ძლივს ბიჭო. ეს რა იყო? ეს რა იყო? ახ, დედა. მეხუთე რა იქნება? მეხუთე კი არა, სულ კიდე ბევრია. აუ, მართლა რთული იყო და ისენი რო შემოგვესცენ კიდე ხო მარტო მარტო ბოსი რო არა მარტო ბოსი რო ყოფილიყო კიდე ხო, მაგრამ ხო, მაგრამ იმას აჩენს. აი მან იმენა სახე გამაწრო. აუ, და ეს თავით შენდა კიდე. ოპ იქ ოღონდ ვიდეოში არა. შემდეგში აქედანვე გავაგრძელებთ. აიღებ. მოკლედ მეგობრებო, სულ ეგ იყო. დავამარცხეთ ჩვენი ბოსი, აი ესე ლაიქებით. ხო და დაგემშვიდობებით დღეს. შემდეგ ვიდეოშიც ბევრ კარგ რამეს გავაკეთებთ, მაგარ რამეს. თქვენი აზრი დაწერეთ კომენტარებში. რას ფიქრობთ ამ თამაშზე. მანამდე დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, გამოიწერეთ არხი. ამდენი წვალების მერე როგორც აბა. მეორე დავამარცხეთ და ნახვამდის.